ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, ვეტერანი კალათბურთელი ხეცურიანი. შემოგვიერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.წერტილი-ჟ-ზე გამოგვიგზავნეთ. დღეს ჩვენ ქართული კალათბურთის პრობლემებისა და მომავალი შეხვედრების შესახებ ვისაუბრებთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება, ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონშიო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდით თავდაპირველად ზაზაფაჩულიაზე ვთქვათ, ელვისებურად გავრცელდა ინფორმაცია მისი ტრამვის შესახებ. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ? იმედია ყველაფერი მოგვარდება და ის ითამაშებს ევროპის ჩემპიონატზე. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს. დიახ, 2 დღის წინ ზაზამ ტრამვა მიიღო ვარჯიშზე. ის ამჟამად იმყოფება ქართველი ექიმების დაკვირვების ქვეშ. ასევე ჩართული არიან Golden State Warriors-ის ექიმები, რომელიც დისტანციურად გარკვეულ მითითებებს აძლევენ ზაზას. იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, რომ ეს ტრამვა მალე მოუშუშდება მას და მიეცემა საშუალება ითამაშოს ევროპის ჩემპიონატზე. მოდით თავდაპირველად ამ ევროპის ჩემპიონატზე ვთქვათ, რას ელით და როგორი უნდა იყოს ეს კონტინენტის პირველობა საქართველოს ნაკრებისთვის? ანუ შედეგის თვალსაზრისით. შედეგის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, გვაქვს საკმაოდ ამბიციური მოლოდინები და გულშემატკივარი, როგორც ჩვეულებრივ გულშემატკივრებს, ისე ყველა კალათბურთში ჩართულ ადამიანს გვაქვს ამბიციები, რომ საკმაოდ წინ წავა ჩვენი ნაკრები, არ მინდა კონკრეტული პოზიცია ვთქვა, ან კონკრეტული შედეგი ვთქვა, მაგრამ გამომდინარე ჩვენი ნაკრების შედეგებისგან არა მხოლოდ ბოლო 1 თვის განმავლობაში, არამედ ბოლო წლების განმავლობაში, რაც ჩვენ ნაკრებს დაუგროვდა უკვე ის გამოცდილება, იმ მოთამაშეების ერთად თამაშის შეთამაშება უკვე და მრავალი წლის შრომა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წარმატებული იქნება ეს ევროპის ჩემპიონატი ჩვენი ნაკრებისთვის. სამწუხაროდ ტრამვებმა ჩამოაშორა ნაკრებს ვიქტორ სანიკიძე და ბექა ბურჯანაძე, ორივე მათგანი დიდი დანაკლისია ნაკრებისთვის. ეხლა იცით ზაზას შემთხვევა უკვე, იმედი გვაქვს ზაზა გამოჯანმრთელდება და მიუხედავად ამ ტრამვებისა, ჩვენ მაინც იმედი გვაქვს, რომ წარმატებული იქნება ეს ევროპის ჩემპიონატი. და მოდით ჩვენს 16 წლამდელებზეც ვთქვათ, მათ მართლაც სასწაული მოახდინეს. დღეს საკმაოდ ემოციური იყო ვლადიმერ ბოისას წიგნის პრეზენტაციაზე, როდესაც ეროვნული და 16 წლამდე ნაკრების წევრები ერთმანეთის გვერდი-გვერდით დგნენ და ერთნი საუბრობდნენ გამარჯვების, მეორენი კი მომავალი წარმატების შესახებ. კი, ძალიან სასიამოვნო იყო ყურება 16 წლამდე ბიჭების, რომლებმაც მათი ხელმძღვანელობით ბუბა ბერიშვილის თამადობით ვიტყოდი და ხელმძღვანელობით ბუბას გუნდმა შეძლო ფაქტურად შეუძლებელი. მე არ მინახავს, არ მახსენდება ესეთი თამაში, რომ გუნდმა პირველი პერიოდი, პირველი 10 წუთი თამაშის 24 წააგოს, როგორც მოხდა დიდ ბრიტანეთთან შეხვედრაში მესამე ადგილისთვის და შემდეგ მოახერხოს ამ მაჩის ბედის შეტრიალება და მოიგოს ეს მაჩი, ესეთი გადამწყვეტი მაჩი, როგორც ეს მესამე ადგილისთვის ბრძოლა იყო. გამომდინარე იქიდან, რომ ამ მაჩში გამარჯვებული გადადიოდა ალიგაში, A დივიზიონში. ევროპის ჩემპიონატზე, მომავალ ევროპის ჩემპიონატზე 16 წლამდელებში და ბუბა ბერიშვილმა და მისმა გუნდმა ეს შეძლეს, ეს ნამდვილად დარჩება რაღაც ესეთ გამორჩეულ მომენტად და გამორჩეულ თამაშად ქართული კალათბურთის ისტორიაში. კიდევ ერთხელ მიულოცავ ამ ბიჭებს და მათ მცნელებს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი წარმატება იყო, აბსოლუტურად გეთანხმებით. და მოდით აი მოზარდებზეც ვთქვათ, თქვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ზაზაფაჩულიას აკადემიასთან, შეიძლება
შეიძლება ითქვას ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი ხართ ამ აკადემიის. Როგორი თაობა მოდის და ვინ არის ის მომავალი, ვინც დიდი კალათბურთი უნდა ითამაშოს? სადაც აკადემიას რა თქმა უნდა გულშემატკივრობ და შემოვიფარგლებ გულშემატკივრობით და მხოლოდ თუ რაღაც გარკვეულ რჩევებს თუ მივცემ ხოლმე სადაც აკადემიის ხელმძღვანელობას და რა თქმა უნდა სადაცაც მეგობრულ რჩევას თუ მივცემ მხოლოდ მასთან აკადემიასთან დაკავშირებით თვითონ ის ფაქტი ეს აკადემია ძალიან კარგია და ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი არის ქართული კალათბურთისთვის თანამედროვე აკადემია რომელიც ყველანაირ პირობას უქმნის მოთამაშეებს ახალგაზრდა მოთამაშეებს ბავშვებს რომ ისინი გაიზარდონ ძლიერი პროფესიონალი კალათბურთელები მე იმედი მაქვს რომ ეს არ იქნება უკანასკნელი ესეთ თანამედროვე აკადემია პირიქით განვითარდება ზუსტად ეს ბავშვთა კალათბურთი რომელიც ამ ეტაპისთვის შეიძლება ითქვას რომ მხოლოდ ნათელი წერტილი ეს აკადემია არის მაგრამ საქართველოში უნდა გაიხსნას არაერთი ასეთი აკადემიები იქნება ეს ზაზას აკადემია თუ სხვა აკადემიები რომ თავარია რომ მასობრიობას მივახციოთ მეტი ადამიანი იყოს ჩართული კალათბურთში და მეტი ადამიანი დაინტერესდეს კალათბურთით და საერთოდ სპორტით და საერთოდ ჯანსაღი ცხოვრებით. საუბრობენ რომ თქვენ გეგმავთ საქართველოს კალათბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებას თავდაპირველად ადასტურებთ თუ არა ამ ინფორმაციას თუ კი ესე იქნება რას გააკეთებთ პირველ რიგში ბავშვთა კალათბურთისთვის? ამ ეტაპზე, როდესაც საქართველოს კალათბურთს თავარი გამოწვევა ევროპის ჩემპიონატი აქვს და ესეთი მნიშვნელოვანია, მე თავშევიკავებდი ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატობაზე კომენტარის გაკეთებისგან, ამ საკითხს თქვენის ნებართვით, რომ მორჩება ევროპის ჩემპიონატი, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება ამ ეტაპისთვის ქართული კალათბურთისთვის, მას შემდეგ დიდი სიამოვნებით დაუბრუნდებით თქვენს ეთერში. კი ბატონო. და მაშინ მოდით აი მაინც პრობლემების შესახებ თქვათ, რა არის დღეს უმთავრესი პრობლემა, რომ ბავშვი მივიდეს კალათბურთზე, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ თვალს ვადევნებდით გივი კარტოზიას სახელობის თბილისის სპორტის სასახლეში გამართული მართლაც საზეიმო შეხვედრას, საკმაოდ ემოციური იყო ზაზას მიმართვა, ყველა იმ მწვრთნელის მიმართ, ვინც წლების განმავლობაში მისი როგორც კალათბურთელის ჩამოყალიბებაში მონაწილეობას იღებდა და ხანდახან თუ კი დავფიქრდებით რაღაცა ის წარუმატებლობაც თუნდაც თქვათ რაღაც ან ნაკრებში არ გამოძახება ზაზასთვის ეს გახდა კიდევ დამატებითი სტიმული მოზარდებისთვის დღეს დღეს არის შემიძლია ითქვას რომ ეს არის ერთი და ორი პრობლემა დღეს არის კომპლექსური პრობლემა ქართულ კალათბურთში როგორც არის ბავშვთა კალათბურთის პრობლემა განსაკუთრებით თვალსაჩინო არის რეგიონებში თბილისის გარეთ კალათბურთის განვითარება ეს არ ეხება შედარებით ნაკლებად ეხება ქუთაისს იგივე ბათუმს შეება რუსთავს მაგრამ ძალიან დიდი პოტენციალი არის ბავშვების რეგიონებიდან ეს აუცილებლად უნდა იქნეს გამოყენებული, აუცილებლად უნდა გავიდეს ქართული კალათბურთი, მხოლოდ თბილისში არ უნდა იყოს კონცენტრირებული, უნდა გავიდეს თბილისის ფარგლებს გარეთ, მოიცოს მთელი ქვეყანა და თვლი რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ზუსტად ეს არის დღეისათვის ახალგაზრდა ბავშვთა კალათბურთში, რომ მასობრიობა არ არის იმდენი ბავშვი, მეტ უფრო ბევრად მეტი პოტენციალია რომ ჩაერთოს მეტი ბავშვი კალათბურთში, ზაზას მაგალითი, ზაზას წარმატება იგივე ეროვნული ნაკრების წარმატება ძალიან დიდ მუხტს ტოვებს ახალგაზრდობაში ბავშვებში და მათ უნდათ დარწმუნებული ვარ ეს მუხტი თუ გაღვივდება ისინი ძალიან ბევრნი ჩაერთვებიან კალათბურთის მომავალ განვითარებაში ამიტომ მე წარმომიდგენია რომ ზუსტად აქ არის გასაღები ეს არის რეგიონები და ეს არის პატარა ბავშვების და მათი მშობლების დაინტერესება რომ ქართული კალათბურთში შეიმეიყვანონ ბავშვი და ბავშვმა დაიწყოს კალათბურთის თამაში პირველ რიგში შეუყვარდეს კალათბურთი და მას შემდეგ რაც უკვე შეუყვარდება კალათბურთი მას შემდეგ გაჩვენებს ის ამდენად პროფესიონალად ჩამოყალიბდება როდესაც მივახცევთ იმას რომ ბევრი ბავშვი შევა უფრო მეტი არჩევანის საშუალება იქნება და ამ ბევრი ბავშვიდან უფრო მეტი პერსპექტიული ახალგაზრდა გაიზრდება სვენელი გველოდება მოდით მას მოვსმინოთ გისმენთ გამარჯობა გამარჯობა მოგესალმებით აი ძალიან გვაინტერესებს ეს არ ვიცოდი ეს ინფორმაცია რა სახის ტრავმასთან არის დაკავშირებული სანასტრავა თუ შეიძლება მოდი შეხდით თემა სხვა არის მაგრამ ჩვენი უჭიდავები რა შობიან ელენე თუ კი ბატონო დიდი მადლობა ბრძანეთ ბატონშიო მე უფრო ზაზას ტრამვაზე შემიძლია ვისაუბრო ალბათ ელენე ისაუბრებს მოჭიდავებთან დაკავშირებით ზაზამ კოჩთან მიიღო ტრამვა ეს კოჩის გადაბრუნება ქვია კალათბურთში ამ ტრამვას და ზუსტად ეს მოუვიდა ვარჯიშზე ერთ-ერთ სათამაშო ეპიზოდში კოჩი გადაიბრუნა დღეისათვის არის გასიებული ეს კოჩი და საკმაოდ არასასიამოვნო ტრამვა არის კალათბურთელისთვის რაც შეეხება ჩვენს მოჭიდავეებს დღეს პარიზში სტარტი აიღო მსოფლიო
მსოფლიოს ჩემპიონატმა პირველი 2 დღის განმავლობაში ხალჩაზე ბერძნულ-რომაული სტილით მოასპარეზე ფალავნები გამოვლენ და დღეს რობერტ კობლიაშვილს 85 კილოგრამში და 98 კილოგრამში რევაზ ნადარეიშვილს ბრინჯაოს მედლების მოპოვების შანსი აქვთ. რობერტ კობლიაშვილი ოლიმპიურ ჩემპიონ დავით ჩაკვეტაძე შეხვდება, რომელიც რუსეთის სახელით ასპარეზობს, რაც შეეხება რევაზ ნადარეიშვილს, მისი მეტოქე უზბეკი რუსტამ ასაკალოვი იქნება, ასე რომ წარმატება ჩვენს ფალავნებს და იმედი ვიქონიოთ, რომ დღეს ორივე შეხვედრა მათი გამარჯვებით დასრულდება და საქართველოს ნაკრებს ექნება პირველი 2 ბრინჯაოს მედალი. რაც შეეხება ჩვენს ისევ ნაკრებზე ვთქვათ, რამდენად რთული მეტოქეები არიან ჩვენს ქვეჯგუფში? რთულია, ნამდვილად რთულია, თუნდაც პირველი თამაში რო ავიღოთ ლიტვის ნაკრები, ჩვენ კარგად გვახსოვს წინა ევროპის ჩემპიონატი, როდესაც ლიტვის ნაკრებმა დაგვამარცხა ძიმე ბრძოლაში. პირველივე შეხვედრა ლიტვის ნაკრებით გახსნა, რა თქმა უნდა, არ იქნება მარტივი. ბოლო ამხანაგური მათ მოუგეთ და ეს ფსიქოლოგიურად გარკვეულ უპირატესობას მოგვანიჭებს, მაგრამ ერთ-ერთი ძლიერი ჯგუფი გვაქვს ასევე არ ვიცი, ალბათ მე წარმომიდგენია, რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ამ ჯგუფით და გასვლაზე, არის ძლიერი ჯგუფი, მაგრამ ეს არ არის ეს ჯგუფი, რომლითაც გასვლა არ შეეძლო საქართველოს ნაკრებს. ანუ მაინც ყველაფერი შესაძლებელია. არა, მე კიდევ უფრო ოპტიმისტურად ვიტყოდი, ჩვენ ესეთი საფუძვლიანი იმედი გვაქვს, რომ შევძლოთ ჯგუფის ბარიერის დაძლევას და თურქეთში ფინალურ ეტაპზე ვითამაშებთ. ჩეხეთის გუნდთან ჩატარებულ 2 შეხვედრაზე ბრძანეთ. მე ვიტყოდი, რომ განსხვავებული შეხვედრები იყო. პირველი შეხვედრა ძალიან მომეწონა, გუნდმა ბევრად უფრო კარგი კალათბურთი აჩვენა ვიდრე მეორე შეხვედრაში. იგივე გუნდური თამაშიც ბევრად უფრო კარგად გამოვიდა. არ არის გასაკვირი, ეს არის მოსამზადებელი ეტაპი, გუნდი ამუშავებს სხვადასხვა კომბინაციას. მეორე შეხვედრას არ ვიტყოდი, რომ ნაკრების აქტივში შეიძლება ჩაიწეროს, მაგრამ გავიმარჯვეთ, მოვიგეთ ტურნირის და ესეც რა თქმა უნდა ფსიქოლოგიურად ბიჭებისთვის კარგი იყო. პირველი შეხვედრა სიმართლე გითხრათ ის ერთ-ერთი გამორჩეული იყო მოსამზადებელ ეტაპზე. ყველა თითოეულმა გუნდის წევრმა ძალიან კარგი თამაში აჩვენა. დიახ. და მოდით ახალგაზრდებზეც ვთქვათ, ფაქტიურად ილიას ზუროს ჰქონდა მათი გამოცდის შესაძლებლობაც და ძალიან ბევრი ნიჭიერი მოზარდიც კი მოინიშნა, ვთქვათ, აი ამ გამოცდის პერიოდში. კი, მოთამაშეები პირველ რიგში გამოყოფდი ილია ლონდარიძეს, რომელიც ახალწეული არის ნაკრების, ის შედარებით არ არის ახალგაზრდა, მაგრამ არის ახალწეული და ძალიან კარგი მაგალითია, რომ საქართველოს ჩემპიონატიდან შეიძლება ნიჭიერი პერსპექტიული მოთამაშეების მოძიება, რომელმაც მე ვთვლი, რომ საკმაოდ კარგი დებიუტი მოიწყო ნაკრებში. ილია გამოირჩევა ბრძოლის უნარიანობით პირველ რიგში და მოედანზე რო გამოდის, ის თავის ენერგიას ხარჯავს ბრძოლაში და შეუძლია წარმატება მოუტანოს ამითი გუნდს და ეს ძალიან კარგად აჩვენა იმ ამხანაგურ თამაშებში, რომელშიც მიიღო მონაწილეობა. მითაძე ყველაზე ახალგაზრდა ნაკრების ახალწეული, ძალიან კარგია რომ ცოლებმა გადაწყვეტეს მის ნაკრებში ინტეგრირება. ეს ბიჭი არის საქართველოს კალათბურთის ერთ-ერთი მომავალი, ნაკრებშიც ღირსეულად დგას, ეროვნულ ნაკრებშიც ღირსეულად დგას მოედანზე, აკეთებს თავის შესაძლებლობის მაქსიმუმს და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ის გაიზრდება, კიდევ უფრო ჩამოყალიბდება, კარგი ძლიერ კალათბურთელად ჩამოყალიბდება და ითამაშებს დიდ კალათბურთს. სუპერლიგის გათამაშებაზე ვთქვათ, დღეს იძლევა ვთქვათ ეს გათამაშება იმ რესურსს, რომ თუნდაც აი შიდა ბაზარზე მოხდეს აი ამ არჩევანის გაკეთება? სამწუხარო რეალობაა, რომ სუპერლიგამ ვერ მიაღწია იმ დონეს, რაც ქართული კალათბურთის გულშემატკივარს სურს. სუპერლიგის თამაშების ყურებადობაც არის ძალიან დაბალი. თვითონ მოთამაშეების არ ყოველას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა, გვინდა რომ ხარისხი უკეთესი იყოს მოთამაშეების. ისევე როგორც ლეგიონერების, ისევე ქართველი მოთამაშეების და ესეც ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი პრობლემა არის ქართული კალათბურთის, რომ სუპერლიგის სათამაშო დონე არ შეესაბამება იმ მოთხოვნებს, რაც თუნდაც ეროვნულ ნაკრებს აქვს. თუ დავაკვირდებით ეროვნული ნაკრების ძირითად აბსოლუტურ ძირითად ბირთვს ლეგიონერები შეადგენენ. წელს გიორგი ცინცაძე თამაშობდა სუპერლიგაში და ეს მნიშვნელოვნად დაეტყო კიდევაც სანახაობრივად სუპერლიგას, მაგრამ ერთეული მოთამაშეები ვერ შექმნიან იმ სურათს, რომ ჩემპიონატი იყოს მაღალი დონის. სამწუხაროა, რომ დღეს სუპერლიგა უნდა ვთქვათ, რომ დაბალი დონის ჩემპიონატია თუნდაც ევროპის მასშტაბით. და ჩვენს ლეგიონერებზეც ვთქვათ, სამწუხარო რეალობაა, მაგრამ მაინც იკლო.
წამყვან კლუბებში ქართული კალათბურთელის, თქვათ, გვარმა და სახელმა. კი, და ეს არის ქართული კალათბურთის პრობლემა. მე ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ ქართული კალათბურთის წარმატება არის დაფუძნებული როგორც ადგილობრივ ჩემპიონატზე, ისე ლეგიონერებზე და ზუსტად აქედან ივსება ეროვნული ნაკრები. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც იკლო, მე წარმოვიდგენია, რომ ზუსტად ის ხედვის არქონა არის კალათბურთის განვითარების, რომელსაც დღეს ჩვენ ვაწყდებით. ზუსტი ხედვა, რომ სად გვინდა რომ კალათბურთი მივიდეს, როგორ გვინდა რომ განვითარდეს სამწუხაროდ დღეს არ ეტყობა ჩვენ კალათბურთს და ამის ერთ-ერთი გამოსწორება უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში შემდეგში ვინც იქნება ფედერაციის ხელმძღვანელი. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც იკლო ზუსტად ლეგიონერების რაოდენობა კარგ გუნდებში არის ის, რომ არ მოდის შესაბამისი ცვლა ახალი თაობა იმ ძირითადი ბირთვის ეროვნული ნაკრების, რომელიც დღეს თამაშობს და უკვე ბოლო ფაქტიურად 12-14 წელიწადია ერთი და იგივე ბირთვია ეროვნულ ნაკრებში. და იგივე ასაკობრივ ნაკრებებშიც ეს აისახება, იმიტომ რომ ჩვენ მათ 16 წლამდელებმა კი გაგვახარეს, მაგრამ თუ კი გადავხედავთ სტატისტიკას, საკმაოდ არადამაკმაყოფილებელია სხვადასხვა ასაკობრივი გუნდის შედეგი. კი, 20 წლამდელების ტურნირი ევროპის ჩემპიონატი ჩატარდა B დივიზიონში, ჩატარდა 18 წლამდელების ჩემპიონატი ასევე B დივიზიონში, რომელშიც მივიღეთ ორივეში მონაწილეობა, არც ერთში არ ქონია დამაკმაყოფილებელი შედეგი, ნამდვილად ასე არის. ძალიან გაგვახარეს 16 წლამდელებმა, აქაც რამოდენიმე ბიჭი არის გამორჩეული და იმედი გვაქვს გამოცდილი თაობა, რომელიც არის დღეს. მე მათ შემდეგ უკვე ეს ახალი თაობის რამოდენიმე წარმომადგენელი მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ეროვნულმა ნაკრებმა შეინარჩუნოს ლიდერი პოზიციები ევროპული კალათბურთის, როგორც მას დღეს უკავია, განთესვით ის უკვე ევროპის ჩემპიონატზე ერთ-ერთ ფავორიტებში არის დღეისათვის. თუმცა ამისთვის ალბათ იგივე სახელმწიფომაც უნდა იზრუნოს და რაღაც პროგრამაც კი უნდა შეიქმნას, თუ კი გვინდა რომ ეს ლიდერის პოზიცია კიდევ უფრო გავიმყაროთ. გეთანხმებით, აუცილებლად უნდა იყოს განვითარების პროგრამა, განვითარების სტრატეგია კალათბურთში. არსებობს დოკუმენტი, რომელიც არის სპორტის განვითარების დოკუმენტი და ამ სპორტის განვითარების დოკუმენტის შესაბამისობაში მოყვანილი კალათბურთის განვითარების სტრატეგია უნდა იყოს. დღეისათვის ამდენადაც ჩემთვის ცნობილია ესეთი დოკუმენტი არ არსებობს, ესეთი სტრატეგია არ არსებობს და ზუსტად ამას საუბრობთ მე და ბევრი ჩემი მეგობარი, რომ დღეს ცოტა ქაოტური სიტუაცია არის ქართულ კალათბურთში და საჭირო არის აუცილებლად ჩამოყალიბებული ხედვა, სად უნდა წავიდეს კალათბურთი, როგორ უნდა განვითარდეს და სიმართლე გითხრათ, გარკვეული ჯგუფი ადამიანებს ამაზე ვმუშაობთ უკვე რამოდენიმე თვეა და იმედი გვაქვს უახლოეს მომავალში ეს დოკუმენტი დასრულდება და სრული შემთხვევაში ჩვენ ზადვართ გაუზიაროთ ყველა კალათბურთის მოყოლ ადამიანს ეს სტრატეგია. თუმცა ალბათ იგივე თუ კი ვთქვათ, კერძო ბიზნესიც არ ჩაერთვება და არ ჩაებმება ამ ყველაფერში, საკმაოდ რთული იქნება, მხოლოდ სახელმწიფოს იმედად კალათბურთის განვითარება. არათუ რთული იქნება, ფაქტიურად წარმოუდგენელი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ცდილობას არ აკლებს, რომ განვითარდეს კალათბურთი, თავისთავად, რა თქმა უნდა, უმჯობესი იქნება თუ მეტი დაფინანსება იქნება კალათბურთში, მაგრამ კიდევ ერთხელ დაგეთანხმებით, რომ თუ არ მოხდა ისეთი პროდუქტის შექმნა და პროდუქტში გულისხმობ იგივე საქართველოს ჩემპიონატს, იგივე ეროვნულ ნაკრებს, იგივე ცნობადობის აწევას კალათბურთის და თუ არ მოხდა კერძო კომპანიების, კერძო ბიზნესის ჩართვა, ფაქტობრივად წარმოუდგენელი არ მხოლოდ კალათბურთის, არამედ ნებისმიერი სპორტის განვითარება. ეს უნდა იყოს სპორტი, უნდა იყოს ცნობადი, უნდა იყოს ყურებადი, ჩართული უნდა იყოს ბევრი ადამიანი და შემდეგ მოხდება მხოლოდ კერძო სექტორის დაფინანსება. დღეს საქართველოში რეალობა ისეთია, რომ მიდიან ადამიანებთან, ბიზნესმენებთან და ეუბნებიან ჩადეთ ფული, თქვათ კალათბურთში. არ ჩადეს ბიზნესმენი კალათბურთში, როცა ხედავს რომ უკუგება არა აქვს. ის შეიძლება კეთილინება გამოიჩინოს და ერთჯერადად დაეხმაროს. ეს არ არის ბიზნესი ინიციატივა, ეს არის მოკლე პროექტი, როდესაც ადამიანი კეთილნებას იჩენს, ესა თუ ის ბიზნესმენი და აფინანსებს კალათბურთს. როდესაც მას დაუდევს ადამიანი ბიზნეს პროექტს, რომ ეს ჩადეთ ფული და უკუგება ამდენი და ამდენი გექნება და ეს თქვენ ამ სარგებლოს მოგიტანთ. შემდეგ ბიზნესმენი რა თქმა უნდა სულ სხვა თვალით შეხედავს, როგორც ბიზნესით მომგებიანი კუთხით შეხედავს და ეს არის გრძელვადიანი, უფრო მდგრადი განვითარების საშუალება, ზუსტად ეს ურთიერთობა მოგცეს. ამიტომ კიდევ ვიძახი, გეთანხმებით აბსოლუტურად, კერძო ბიზნესი თუ არ ჩაერთო
თუნდაც კალათბურთის განვითარებაში ფაქტობრივად წარმოუდგენელია, მხოლოდ სახელმწიფოს ინიციატივით და სახელმწიფოს დაფინანსებით განვითარდეს ესა თუ ის სპორტი და მათ შორის კალათბურთი. და ალბათ განსაკუთრებით რეგიონებში ეს ყველაზე მეტად პრობლემურია მწვრთნელთა გადამზადების, ვთქვათ, რაღაც ეტაპები, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მათგანს უჭირს სხვადასხვა ფინანსური პრობლემებისა გამო თუ ალბათ უმჯობესია რომ ეს ყველაფერი რაღაც ეტაპზე ადგილზე მაინც დაიწყოს ბატონშიო. მცველთა გადამზადებაზე, მცველთა კვალიფიკაციაზე და მცველთა რაოდენობაზე შეიძლება ითქვას, რომ ყველა ეს კომპონენტი პრობლემურია. როგორც კვალიფიკაცია, ისე რაოდენობა. თუ დავაკვირდებით უცხოეთში ერთ მცველს საშუალოდ 50-60 მაქსიმუმ ბავშვს ამზადებდეს ჯამში. საქართველოს ცოტა სხვა მონაცემები არის. რეგიონებში არ არის მცველების რაოდენობა მცირე, იმიტომ იგივე მივდივართ დაფინანსებასთან. არ უჩნდება ახალ თაობას იმის ინტერესი, რომ შემდეგში პერსპექტივაში განიხილოს თავი როგორც მცველად. მიზეზი ის არის, რომ ვერ ხედავს იქ შესაბამის ფინანსების მოძიების წყაროს და მას ურჩევნია ალტერნატიული საქმე მოიძიოს, ალტერნატიულ საქმეში გახდეს პროფესიონალი და იქ დაიწყოს მუშაობა. გადამზადებაც აუცილებელი არის, მცველების არსებული მცველების გადამზადება აუცილებელია. კალათბურთი ვითარდება და არ შეიძლება ჩვენ ვიყოთ ერთ ადგილას, ჩვენ პირიქით უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება მეტი და მეტი კომპეტენცია შეიძინოთ ჩვენმა მცველებმა. ბევრი ახალგაზრდა პერსპექტიული მცველი მოდის, იგივე ბუბა ბერიშვილი ვახსენე, რომელმაც 16 წლამდელებში ესეთ წარმატებას მიაღწია. გზავრების მთავარი მცველიც არის საკალათბურთო კლუბის, იგივე კოტე ტუღუში, რომელიც ახალგაზრდაა და პერსპექტიულია. ირაკლი ხოშტარია, დინამოს მცველი, არიან, კიდე არ მინდა ესე ყველაზე კონკრეტი გაზეთი ჩავიდე, მაგრამ არის ბევრი ახალგაზრდა მცველი, რომელშიც პოტენციალი ნამდვილად არის და ამ ადამიანებში ფინანსური რესურსიც უნდა ჩაიდოს და დროითი რესურსიც, რომ ეს ბიჭები, ეს ახალგაზრდა ადამიანები როგორც მცველებად განვითარდნენ და ასევე უნდა დავანახოთ ახალგაზრდა თაობას კალათბურთელებს, რომ მცველობაში არის პერსპექტივა, როგორც კარიერული წინსვლის, ისე ფინანსური დაინტერესება უნდა კონდეთ მათ, რომ დაინტერესდნენ ქართული კალათბურთში, შეიტანონ თავისი წვლილი როგორც მცველებმა. და ალბათ დგება დრო, რომ იგივე ქალთა კალათბურთიც რაღაც სხვა სიმაღლეზე ავიდეს, თუ კი გადავხედავთ ისტორიას წლების წინ, იყო რაღაც ტრადიცია, შემდეგ შენელდა, ეხლა ისევ მოვიდნენ გოგონები და ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ მათი აი შემართება არ დაიკარგოს. ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ, ძირითადად ყოველთვის კალათბურთზე რო საუბრობთ, ხშირად უმეტესობა ვაჟებს განიხილავენ, ისე რომ არც აკონკრეტებენ, სულ საუბრობენ ვაჟებზე. კი, ნამდვილად ქალთა კალათბურთი ძალიან საინტერესოა, მით უმეტეს თუ გვინდა რომ თუ საუბრობთ, რომ ჩვენი თავარი მიზანი არის ჯანსაღი ახალგაზრდა თაობა, გვინდა რომ ქალბატონებიც, მამაკაცებიც და ქალებიც ერთნაირად განვითარდნენ, ერთნაირად ჯანსაღი მიმართულებით წავიდნენ ჩვენი ახალი თაობები, რა თქმა უნდა, ქალთა კალათბურთი უნდა განვითარდეს. აი, აქ კიდევ უფრო მძიმედ არის სიტუაცია მასობრიობის მხრივ, ძალიან ცოტა მანდილოსანი თამაშობს ახალგაზრდა გოგო თამაშობს კალათბურთს. ზუსტად ეს მომენტი უნდა შევქმნათ და ზუსტად ეს მომენტი უნდა გავაუმჯობესეთ, რომ ბევრმა ითამაშოს, თუნდაც ძალიან სამოყვარულო დონეზე. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სკოლების და უნივერსიტეტების ჩართულობას ამ მიმართულებით. ძალიან კარგი საშუალებაა, რომ სკოლებში ბავშვებმა ითამაშონ, როგორც გოგოებმა, ისე ბიჭებმა ითამაშონ კალათბურთი. იგივე სტუდენტური კალათბურთზე მაქვს საუბარი. შესაბამისად, ეს რესურსი უნდა იქნეს გამოყენებული, რომ რაც შეიძლება მეტი გოგონა ჩაერთოს კალათბურთის თამაში. სვენელი გველოდება, კлау გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. კალათბურთელები, თქვენ რო არიყავით უსინათლოა და ინფორმაცია არ მაქვს. აი ჩვენი კალათბურთელები საბერძნეთში ხოლმე ეთამაშათ სამი თამაში, თუ იქნება რადიოში ის თამაშები, როდის იქნება და რომელ დღეებში? დღეს მიემგზავრებიან ბატონო, უпроსტად ხვალგამთენიისას მიემგზავრებიან, სამწუხაროდ რეპორტაჟები არ იქნება, თუმცა ინფორმაციას მოგაწვდით ფაქტურად ყოველი შეხვედრის შემდეგ, ასე რომ მე მჯერა რომ ეს სამი თამაში ჩვენი ნაკრებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა წარმატებულიც. მოდით აი ამ საბერძნეთის ტურნირის აკროპოლისის ტურნირის შესახებაც ვთქვათ. საბერძნეთის ტურნირი ძალიან მნიშვნელოვანია იმ გადმოსახედიდან, რომ ეს არის ბოლო ამხანაგური თამაშები, რომელიც ჩატარდება ევროპის ჩემპიონატის წინ. ძლიერი შემადგენლობაა შეკრებილი. იგივე საბერძნეთის სერბეთზე უკვე აღარაფერს ვამბობ, რომელიც ცალსახად ერთ-ერთი ლიდერია თუ გამორჩეული ლიდერია რა ევროპის კალათბურთზე, იგივე იტალია.
აქ სიმართლე გითხრათ მე მგონი შედეგზე მეტად უფრო მნიშვნელოვანია ჩვენმა კალათბურთელებმა პიკს მიაღწიონ, იმ სათამაშო პიკს მიაღწიონ, რომელიც საჭირო არის ევროპის ჩემპიონატზე. შესაბამისად, მეც და გულშემატკივრებსაც ალბათ იმაზე მეტად მოთხოვნაზე მეტად რომ აუცილებლად სამივე თამაში მოვიგეთ, იმაზე მეტად მოთხოვნა უნდა გქონდეს, რომ კალათბურთელებმა კიდევ უფრო რაღაც ფორმა გაიუმჯობესონ თავიანთი. გამომდინარე იქიდან რომ ძალიან მალე არის ევროპის ჩემპიონატი, მე არ ვიცი ალბათ თვითონ გადაწყვეტ, მაგრამ არ მგონია რომ სრულად დაიტვირთოს, მაქსიმალურად დაიტვირთონ ყველა კალათბურთელი იქ და თუნდაც გუნდის ლიდერები მაქსიმალურად დაიტვირთონ. ალბათ გარკვეული ძალების დაზოგვაც იქნება ამ შემთხვევაში ამ ტურნირზე და გამოყენებული იქნება ალბათ უფრო კომბინაციების დასახვეწად. დიახ, მსმენელი გველოდება სამწუხაროდ გაითიშა იმედია მსმენელი კვლავ შეგვეხმიანება და ეს ევროპის ჩემპიონატი ალბათ ძალიან ბევრი თქვენი მეგობრისთვის ერთგვარი რთული ამაზე საუბარი, მაგრამ შეიძლება ითქვას მისი კარიერის ბოლო ჩემპიონატიც კი გახდეს. ხო, არ ვიცი, არც მე არ მინდა მაგ თემაზე საუბარს, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი ის მოთამაშე, რომთან ერთად პირადად მითამაშე და უკვე საკმაოდ 30 წელს გადაცდნენ და ეროვნულ ნაკრებში თამაშობენ, კიდე დიდხანს ითამაშებენ ეროვნულ ნაკრებში, ასევე აუცილებლად იმედს გამოთქვა, რომ ვიქტორ სანიკიძე მალე გამოჯანმრთელდება და დაუბრუნდება ეროვნულ ნაკრებს. ამიტომ ჯერჯერობით არ მინდა ვისაუბრო ამ ბიჭების კალათბურთის დანებებაზე, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდე დიდხანს ითამაშებენ ეროვნულ ნაკრებში და ბევრჯერ გაახარებენ ქართულ გულშემატკივრებს. მოდით პარალელი გავალოთ, რა იყო თქვენს დროს და რა არის დღეს, იგივე აი ნაკრებისთვის, საკმაოდ რთული პერიოდი გაიარა თითოეულმა თქვენგანმა და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ რთული პერიოდის გამოძახილია დღეს ეს წარმატებაც. კი, გამომდინარე იქიდან რომ მე ვთამაშობდი 2004-2005 წლებში, შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი ეროვნული ნაკრები მნიშვნელოვნად განსხვავდება მაშინდელისგან. პირველ რიგში ამ წლებში ის ძირითადი ბირთვი, რომელიც ეხა არის ეროვნულ ნაკრებში, იყვნენ სრულად ახალგაზრდები. პლუს მათ დაემატათ თორნიკე შენგელია, ესეც ძლიერი კალათბურთელი როგორც თორნიკე არის, დაემატათ დუდა სანაძე, გიორგი შერმადინი, ამიტომ კიდევ უფრო გაძლიერდა ეს ნაკრები, კიდევ უფრო გამოცდილება შეიძინა ძირითადმა ბირთვა, დაემართა ახალგაზრდა ძლიერი კალათბურთელები და შედეგადაც ზუსტად ისაა, რომ ბოლო 8 წელიწადია უკვე ყოველთვის ვართ ევროპის ჩემპიონატზე და შეძლების და გვარად საკმაოდ კარგ შედეგს აჩვენებს ნაკრები. მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი წარმატებულები ვართ ამ მიმართულებით. ეროვნული ნაკრები დღეისათვის შეიძლება ითქვას, რომ გუნდურ სპორტში ყველაზე წარმატებული არის რაგბთან ერთად და ძალიან მინდა რომ ესე გაგრძელდეს და ესე შენარჩუნდეს და კიდევ ერთხელ წარმატებებს უსურვებ ამ ევროპის ჩემპიონატზეც. რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრებს. დღეს გული არ წყდებათ რომ აღარ თამაშობთ და არ ხართ ამ ნაკრების წევრი? არა, რა თქმა უნდა გული ყოველთვის ნებისმიერ კალათბურთს რომელსაც ვთამაშე, ყოველთვის ხდება გული რომ ანებებს კალათბურთს თავს. დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ იმდენად ჩართული ვარ გულშემატკივრობაში, რომ უკვე მაგაზე უბრალოდ რომ უყურებ, როცა თამაშობენ მოედანზე, რა თქმა უნდა გინდება რომ შენც იყო მოედანზე და ითამაშო, მაგრამ რა უფრო რთულია ამ ეტაპზე თქვენთვის გულშემატკივრობა თუ? რა თქმა უნდა გულშემატკივრობა ბევრად უფრო რთულია. მოედანზე სულ სხვა გზნობით გადიხარ, მოედანზე რომ დგას კალათბურთელი სულ სხვა გზნობა აქვს. იქ სირთულეზე მეტად უფრო ემოციებია და უფრო ჩართულობაა და სხვა გზნობებია ჩართული. გულშემატკივრის როლი და რო ხარ, საერთოდ სხვა გზნობებია ჩართული. ამიტომ მე მგონი გულშემატკივრობა უფრო ძნელი არის. რა გრძნობა იყო, როდესაც იგივე სპორტის სასახლეში იჯექით სცენაზე ზაზა ფაჩულიასთან, ქალბატონ მარინასთან, მის რამდენიმე მეგობართან ერთად და ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ თვალს ადევნებდით გულშემატკივართან და ალბათ საკუთარ თავთან ერთად. ეს ვერ გამოგცემთ ესე რა გზნობა იყო, რა თქმა უნდა ძალიან ამაღელვებელი იყო. პირველ რიგში ყველაზე ამაღელვებელი მომენტი იყო, როცა ზაზა გახდა ჩემპიონი. მე ზაზას რამოდენიმე მეგობარი და ოჯახის წევრი დარბაზში ვიყავით და ერთად აღვნიშნეთ ეს ჩემპიონობა. მაინც მართლაც ენით აუღწეველი წარმატება იყო, ის ემოციები რაც იქ იყო, იგივე ზაზას ესეთი გახარებული ბედნიერი სახე, იგივე ალბათ არც მახსოვს უკვე ჩვენ რამდენად გვიხარო და ის დროშის ფრიალი გვახსოვს, ის გვახსოვს მე გასახდელებში წამოვიდნენ მოთამაშეები და უკვე ერთად აღნიშნავდნენ იქ და რაღაც ძალიან ბევრი ისეთი დასამახსოვრებელი მომენტი იყო. რა თქმა უნდა ეს სპორტის სასახლეშიც ის მომენტები გაგრძელება ამ ბედნიერების, ამ ლამაზი წუთების ქართულ კალათბურთში და რა თქმა უნდა ეს ძალიან ამაღელვებელი იყო.
და მოდით კიდევ ერთხელ გაიხსენეთ აი ის დღე, როდესაც საზა მართლაც საოცრება მოახდინა მის თანაგუნდელებთან ერთად. სამწუხაროა რომ იქ არ იყო არც ერთი ქართველი ჟურნალისტი და ამის შესახებ არაერთხელ ვისაუბრეთ, მაგრამ იმდენად დიდი იყო თქვენი ემოცია იგივე სოციალურ ქსელშიც ვთქვათ, პირად საუბრებშიც რომ შეიძლება ითქვას თითოეულ ჩვენგანსაც კი გვაჯობეთ ამ ემოციით და გადმოცემით. ხო, ნამდვილად სამწუხაროა რომ ვერ მოხერხდა ქართველი ჟურნალისტების მიერ იქ ჩამოსვლა, იქ პირდაპირ იქიდან გაშუქება, პირდაპირ ოკლენდიდან Golden State Warriors-ის თამაშებიდან გაშუქება ამ თამაშების, ეს ნამდვილად დასამახსოვრებელი მომენტები იქნებოდა ქართული ჟურნალისტიკასთვის, მაგრამ ზაზამ არაერთხელ აღნიშნა, ეს გასაგებია, შორია, ბევრ ფინანსურ რესურსთან არის დაკავშირება, დღეისათვის შეიძლება არ კონდეს ამის რესურსი ქართულ ჟურნალისტიკას, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ წელსაც მოახერხებს Warriors-ი, რომ გავიდეს ფინალში და გახდება ჩემპიონი და ქართული ჟურნალისტები შეიძლება რომ ჩავიდნენ იქ და გააშუქონ ეს მომენტი. ასე რომ ყველაფერი ხდება და იმედი ამის შესაძლებლობა ჟურნალისტებს მიეცემათ. თამაშს რაც შეეხება, რამდენად ელოდით თამაშამდე ამ ყველაფერს? მეხუთე თამაში იყო, ეს 3-1 იყო და სიმართლე გითხრათ, განწყობილი ვიყავით, რომ ეს თამაში უნდა მოეგოთ. ეხლა ველოდით თვითონ შორეულ პერსპექტივაში რომ ზაზა ჩემპიონი გახდებოდა, ამას ალბათ 10 წლის წინ ვერ ვიტყოდით, 15 წლის წინ საერთოდ ვერ ვიტყოდით, მაგრამ იმ დღეს კონკრეტულ მეხუთე თამაშზე ისე ვიყავით ზაზაც და მისი გუნდელებიც ვიცით, ეხლა ზაზასგან გამოცემით, რომ მოსაგებად იყვნენ გასწორებული და დარწმუნებული ვერას ვერ იქნები, მაგრამ განწყობილები იყვნენ მოსაგებად, ჩვენც ისე ვიყავით იმ დღეს უნდა გვეზეიმა ჩემპიონობა. დიახ. და აი შემდგომი ემოცია როგორი იყო? შემდგომი ემოცია, როგორც ყოველთვის ძალიან დიდი წარმატება იყო და ძალიან დიდი წარმატებას მაშინვე შეიძლება ისე ვერ გაუგო, ისე ვერ გაითვეცნებია, რომ იქ სიხარული ეს არის, მაგრამ შემდეგი დღეები უკვე ეს როგორ აღნიშნავდა ქალაქი მათ ჩემპიონობას მილიონ ადამიანზე მეტი გამოვიდა მათი ჩემპიონობის აღსანიშნავად ესეთი თვითონ დღესასწაული იშვიათად ტელევიზორშიც არ მინახია ისე აღნიშნა ოკლენდმა სან-ფრანცისკომ მათი ჩემპიონობა და ხალხი იმდენად ბედნიერი იყო ქუჩაში ზაზას არ ვიცი რო ხდებოდნენ ადამიანები ეს ბედნიერესი იყო მხოლოდ იმიტომ რომ ზაზას დაინახავდნენ მასთან ერთად შეეძლოთ სურათი გადაეღოთ დალაპარაკებოდნენ და ასე შემდეგ და ეს ნელ-ნელა კიდე იქ რამოდენიმე დღეში ყოფნაშის პერიოდში კიდე უფრო გავითავისეთ რამდენად დიდ წარმატებას მიაღწია ზაზამ და რამდენად დიდი წარმატება იყო საერთოდ ქართული სპორტისთვის და ქართული კალათბურთის და ქართველებისთვის. თითოეული თქვენგანისთვის იყო საკმაოდ ემოციურით და ამაღელვებელიც, როდესაც ძალიან ბევრი გულშემატკივარი მხოლოდ ზაზას კომაგობდა. კი, ძალიან ბევრი გულშემატკივარი კომაგობდა ზაზას, მაგრამ დარწმუნდა ყველა ეს გულშემატკივარი Warriors-საც კომაგობდა და ძალიან სასიამოვნო იყო, სადაც ვისხედით და ქართული დროშები ქონდა, ძალიან უხაროდა თვითონ მათ Warriors-ის წარმომადგენლებს, რომ ჩვენ საქართველოსდან ჩასულები გულშემატკივრობდით ზაზას, იღებდნენ სურათებს ქართულ დროშასთან ერთად და ძალიან ბედნიერები იყვნენ ამით, შესაბამისად ეს თვითონ ზაზასაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ქართველი ხალხი მას ესე უჭერდა მხარს და ეს რა თქმა უნდა პირველი შემთხვევა არ იყო ყოველას გახსოვს NBA ველო ზაზაფაჩური როდესაც ძალიან დიდი მუხტი მიდიოდა საქართველოსდან ზაზასკენ და ეს ზაზა ყოველთვის მადლობას იხდის ამის გულისთვის და ყოველთვის მადლიერი დარჩება ქართული ხალხის ამ დიდი დაფასებისთვის და აგურდედი გულშემატკივრობისთვის. მოდით გაიხსენეთ თქვენი პირველი ნაბიჯები, თქვენ როგორ აღმოჩნდით კალათბურთზე? მე ვიყავი 9 წლის, როდესაც იმის გამო რომ ჩემი ოჯახის წევრებს დავყავდი კალათბურთზე, თამაშებზე, მათ შორის ფეხბურთზეც კალათბურთზე, ზატოღაც კალათბურთმა მიმიზი და ბატონი თამაზ ოქრუაშვილი მაშინ ვერისბახში იყო ცდელი და პირველი ჩემი ცდელი იყო ბატონი თამაზი, ძალიან კარგი პიროვნება, დიდი მოსიყვარული ქართული კალათბურთის სამწუხაროდ დღეისათვის ის აღარ არის ცოცხალი. ბატონ თამაზთან მივედით და პირველ რამოდენიმე ვარჯიში ბატონ თამაზთან დავიწყეთ, მასთან ერთად იყო ზვია დიდბარიძე და შემდეგ უკვე ესე დაიწყეთ პირველი ნაბიჯები იყო ვერისბაღი და თამაზ ოქრუაშვილი. და მაშინვე შეგაქეთ ბატონმა თამაზმა, ანუ მაშინვე მიხვდით რომ ეს კალათბურთი იყო ის რაც უნდა გეთამაშოთ. ეს არ მახსოვს რომ მაშინვე ჩემთვის თავზე ხელი გადაესვა და ვინმე ეთქვა რომ შენ დიდი ხანი ითამაშებ კიდე კალათბურთს 20 წელი გააგრძელებ კალათბურთში ყოფნასო ეს ნამდვილად არ ყოფილა მაგრამ რაც მახსოვს ეს იყო რომ პირველი ვარჯიშზე იმდენად შემიყვარდა რომ ყოველ დღე ვიღვიძებდი იმისთვის რომ აი დღეს მე კალათბურთზე უნდა წავიდე
და ეს სიყვარული დღემდე გამოყვა. არა მარტო მე, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარს და ჩვენი თაობის ადამიანს. და იგივე ბატონშიო, თუ კი გავიხსენებთ აი მურთულეს პერიოდს, გაყინული დარბაზი, არაშუქი, არაწყალი, ძალიან ხშირად ვარჯიშსაც კი მიდიოდით ფეხით. როგორ ახერხებდით და როგორ არ გწყინდებოდეთ ეს ყველაფერი? ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ხშირად რომ ძალიან ბევრი მოზარდისთვის დღეს ეს წარმოუდგენელია, როდესაც ამბობ რომ იცი რა იქ არაფერი არ იყო. კი, ზუსტად მაგას ვარ, ახალგაზრდა თაობებთან რომ ამას საუბრობთ, ჩვენ რომ აღვნიშნავთ, რომ ჩვენ იმის საშუალებაც კი არ ქონდა ავტობუსით, ანუ არ იყო მაშინის დრო, რომ ავტობუსში თავისუფლად შეიძლებოდა ასვა ან ტროლეიბუსში ან მეტროში და ძალიან ხშირად ფეხით დიდი მანძილის გავლა გიწევდა, რომ ვარჯიშზე მივსულიყავით, იქ აბსოლუტურად საყინულო ხდებოდა, არა ცხელი წყალი, არა გათბობა. ძალიან ხშირად ხელთათმანებით, ქუდით ვივარჯიშია და ეს ძალიან ხშირად ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ მატჩებზე ავტობუსითაც კი წასულხართ თბილისიდან. კი და ძალიან ბევრი ღამე გვაქვს გათენებული აეროპორტში გადაჯდომების გამო ჩანთებზე და ნუ რა გითხათ ახლა მაშინ 2-3 რეისი იყო თბილისიდან და რაღაც სასწაული რეისების გაკეთება გვიწევდა ხოლმე, სასწაული მოგზაურობები გვიწევდა იაკ-სოროკი არის ესეთი თვითონ არც გაგებული გაქვთ ერევანში ჩავედით ავტობუსით და იქიდან გადავფრუნდით მერე კიპრში 16 წლამდელების ევროპის ჩემპიონატს თამაშობდით მაშინ ზუსტად და იაკ-სოროკით გაგვაფრინეს რომელიც ნუ რა გითხათ ახლა ბევრი ესეთი მოგზაურობა გადავლილი და რა ვიცი შეიძლება ზუსტად ამიტომაც გვიყვარს განსაკუთრებულად კალათბურთი რომ ესეთი რაღაცები გადავხვდათ თავს მიუხედავად ამისა ყოველ დღე სიხარულით მივდივართ კალათბურთში და ის ერთი სიყვარული და ერთი მეგობრობა გვატანინებდა იმ გადავატაინა ყველაფერი სირთულე რაც იმ პერიოდში 90-იან წლებში ხდებოდა გარდა ამ პირობებისა ყველას კარგად მოგვეხსენება მაშინ ქუჩაში 92-93 წლებში რა ხდებოდა და ეხლა მაშინ 12-13 წლის ბიჭები რო გავდიოდით ქუჩაში და ღამე კალათბურთის ვარჯიშიდან დილითაც გქონდა საღამოთაც ვარჯიში არც თუ ისე უხიფათო იყო და შესაბამისად მე მგონი ყველა ამ სირთულემ წარმოქმნა ის რომ ესე გვიყვარს კალათბურთი. თქვენი კარიერის საუკეთესო მატჩები ალბათ გამოყოფდი ეროვნულ ნაკრებში ფინეთთან თამაშს, რომელსაც მასპინძლობდით საქართველოში 2004 წელი იყო. ევროპის შესარჩევი ტურნირი იყო, მაშინ დრაჟენ ბრაიკოვიჩი იყო ჩვენი მსნელი. და ფინეთის ნაკრები გვიგებდა საკმაოდ დიდი ანგარიშით და ისე მოხდა რომ შესვენების შემდეგ მათამაშა დრაჟენ ბრაიკოვიჩმა, ჩემ დასაბედნიეროდ მოხდა ისე რომ შემოდ ვილიამსის და ზაზაფაჩულიას აქტიური თამაშით მოვახერხეთ ამ თამაშის მოგება და მე ძალიან ბედნიერი ვიყავი რომ მომეცა საშუალება ამ თამაში მონაწილეობა მიმიღო. დიახ, ჩვენმა მსმენელმა გთხოვა რომ კიდევ ერთხელ გეთქვა ვინ არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონი შიო ხეცურიანი, ჩვენ საუბრობთ კალათბურთის შესახებ. ბატონი, აი რა სიტყვით მშობლებს, რა უნდა იყოს მათთვის მთავარი და მოზარდებს რომ მოვიდნენ და დაკავდნენ კალათბურთით? პირველ რიგში მე რა თქმა უნდა ყოველთვის გამოთქვათ ხოლმე ბიჭების სურვილს რომ ჩვენ რა პირველი მიზანი ჩვენი რა თქმა უნდა ყველასი უნდა იყოს როგორც ჩემი ნებისმიერი ახალგაზრდა ადამიანის მშობლისაც და ნებისმიერი ქართველისთვის რომ ჯანსაღი შრომის მოყარე და განათლებული ახალი თაობები გაეზარდოს ქართველებს. შესაბამისად ზუსტად მშობლებს მე მგონი ეს ინტერესი უნდა ქონდეთ რომ ჯანსაღი თაობა რომ წამოვიდეს, ჯანსაღი შვილი რო ყავდეთ რომელიმე სპორტზე უნდა ატარონ. მე გამიხარდება თუ ის სპორტი იქნება კალათბურთი, რატომაც არა, ერთ-ერთი ჯანსაღი ძალიან გუნდური სპორტი არის, რომელშიც ძალიან ბევრი რამე შეიძლება ისწავლოს ადამიანმა, რომ შემდეგში პროფესიულ კარიერაში წარმატებას მიაღწიოს და ის პროტოტიპი თუ რა შეიძლება ითქვას, ახალბავშვი სპორტსმენია, მე სხვა მიმართულებით ვერ განვითარდება და ვერ იქნება წარმატებული შეიძლება ითქვას დიდი ხანია დაინგრა და ბევრი ყოფილი კალათბურთელი არის წარმატებული შემიძლია გითხრათ თუნდაც ნიკა ქურდიანი რომელიც TBC ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არის იგივე ლევან გიორგაძე რომელიც სოკარის გენერალური დირექტორი არის ასე შემდეგ და ასე შემდეგ საკმაოდ დიდი არის არ არის ის რომ კალათბურთზე რახან დადის ადამიანი ვერ იქნება განათლებული ბევრი მშობელი ზუსტად ამის გამო ამბობს უარსოდ ბავშვს კალათბურთს ხوار გავაყოლებ სხვა მხრივ მირჩევნია რომ წარმატებული იყოს ძალიან კარგად შეიძლება შეთავსება იმის ბავშვმა კალათბურთის ითამაშოს ისწავლოს კიდევაც მეგობრებთან დროს სატაროს და განვითარდეს ცხოვრობისეულად. ეს მოწოდებასავით იგივე ზაზამაც გააჟღერა და მოზარდებს ვინც იქ იყო დარბაზში ყველას უთხრა რომ ითამაშეთ, ოღონდ ისწავლეთ და ეს სწავლა აუცილებლად გამოგაგება შემდგომში. კი, ნამდვილად ესე არის.
დია. ბატონში აი ნელ-ნელა სრულდება ჩვენი გადაცემა და სამწუხაროა რომ გულშემატკივარმა იკლო დარბაზში. რა უნდა გაკეთდეს აი სანახაობაც რომ რაღაც სხვაგვარი გახდეს და ისევ დაბრუნდეს კომაკი კალათბურთს. მე სუპერლიგის მატჩებსაც გულისხმობ, სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე რომ ძალიან ცოტაა მაყურებელი მისული სასახლეში. სუპერლიგის მატჩებზე გავჩერდები პირველ რიგში მე გავყოფდი ორ ნაწილად თბილისში დასწრებას და რეგიონების დასწრებას. ეს ყველა სახეობაში ასეა. ხო, რეგიონებში, იგივე ქუთაისში აბსოლუტურად თითქმის სულ სავსე არის დარბაზი. თბილისში გეთანხმებით რომ ფაქტურად სუცარია დარბაზში არის, რომ მივდივარ ხოლმე თამაშებზე, შეგვიძლია ხელი დავთვალოთ რამდენი არის, სადაც საშუალოდ 50 ადამიანი თუ დადის და აქედან უმეტესობა მოთამაშეების მეგობრები ან მოთამაშეების ოჯახის წევრები არიან, რაც ძალიან ცუდია. ზუსტად ამას ვამბობთ, რომ თავარია რაც შეიძლება მეტი ხალხი ჩაერთოს კალათბურთში. ინტერესი უნდა შეიქმნას. არ ვიცი ეს შოუს ელემენტები იქნება, თავისთავად დონე უნდა აიწიოს. მაყურებელი უნდა მივიზიდოთ, იქ მაყურებელს საინტერესო უნდა იყოს კალათბურთი. შესაბამისად იქ არა მხოლოდ ის აქტივობა, არა მხოლოდ კალათბურთი უნდა იყოს, არამედ ძალიან კარგი მაგალითია NBA თუ სხვა წარმატებული ევროპული ქვეყნები, როდესაც იქ შოუს ელემენტები, როცა იქ სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება და ზუსტად ეს უნდა ამით უნდა უზრუნველყოთ ქართული გულშემატკივარი, რომ დავიბრუნოთ მათი სიყვარული და დაბრუნდნენ დარბაზებში. უფრო ეს ეროვნულ ნაკრებსაც შეეხება, ეროვნულ ნაკრებს ქართული გულშემატკივარი ანებირებს და ყოველთვის დადიან და გულშემატკივრობენ ეროვნულ ნაკრებს. შესაბამისად ეს პრობლემა ძირითადად სუპერლიგაში დგას. და მე მჯერა რომ ისრაელში ძალიან ბევრი ქართველი მოახერხებს ჩასვლას და იქ გაამხნევებს ჩვენს ეროვნულ გუნდს. კი, რაც მე ვიცი, გეგმავთ ძალიან ბევრი ჩასვლას, ხო აქვს მე ინფორმაცია რამოდენიმე მეგობრისგან, რომ ბევრი ქართველი იქნება ჩასული, ადგილობრივი ბევრი არიან ქართველები, რომლებიც გულშემატკივრებენ. კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ხა ეროვნული ნაკრებისთვის, ბიჭებისთვის, ფსიქოლოგიურად ძალიან მნიშვნელოვანია, როცა მათ ტრიბუნებიდან გულშემატკივრობს გულშემატკივრობენ ადამიანთა ჯგუფი ხურვალეთ და ეს იმედი აქვს კიდე ერთ როლს შეასრულებს წარმატებაში ეროვნული ნაკრების. და ბოლოს ისევ ევროპის ჩემპიონატით დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. რა უნდა იყოს ამ ნაკრებისთვის მთავარი, როგორი კალათბურთი უნდა ითამაშოს? ნაკრებმა უნდა ითამაშოს, ჩემი აზრით, პირველ რიგში ის კალათბურთი, რომელიც წარმატებას მოუტანს და ეს არის ქართულ ეროვნულ ნაკრებს უყურებთ ხოლმე თუ დააკვირდებით ყოველთვის ყველაზე კარგად გამოგდის თამაში, როცა თამაშობთ აბსოლუტურად გუნდურად. ძალიან კარგი ინდივიდუალისტები ყავს ნაკრებში, მიუხედავად ამისა, ყოველთვის გუნდური თამაშით იმარჯვებს ხოლმე საქართველოს ნაკრები. იგივე ვიტყოდ თითოეული მათგანი ინდივიდუალურად ძალიან ძლიერია, გიორგი ცინცაძედან დაწყებული მანუჩარ მარკოიშვილი, იგივე ზაზა, გიორგი შერმადი, თორნიკე შენგელია. არ ვიცი, თითოეული მათგანი ძალიან ძლიერები არიან ინდივიდუალურად, მაგრამ ყოველთვის თუ დააკვირდებით ჩვენ გამარჯვებებს, არც ერთხელ არ ყოფილა ეს ინდივიდუალური რომელიმეს კალათბურთელს მოიგო გუნდური თამაშით. გვაქვს ყველა ის თამაში მოგებული, რომელიც შეგვიძლია თქვათ, რომ ჩვენთვის გამორჩეული იყო. შესაბამისად, ზუსტად ეს გუნდური თამაშის იმედი მაქვს და შეთამაშებულები არიან ბიჭები ძალიან კარგად ერთმანეთთან და ამ შეთამაშების ხარჯზე მგონია რომ მოვახერხებთ წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები. ხეცურიანი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელს, რომ პარიზში მიმდინარე მსოფლიოს ჩემპიონატზე ბერძნულ-რომაული სტილით მოასპარეზე ფალავნებს 2 ბრინჯაოს მედლის მოპოვების შანსი აქვს. წარმატება მათ თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები სპორტულ სამყაროში. ამის შესახებ უკვე 22 საათსა და 20 წუთზე ჩვენ სპორტულ მიმოხილვაში ვისაუბრებ, ასე რომ მე დროებით მშვიდობები მსმენელს. თქვენ კიდევ ერთხელ მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.